ნატოს რიგით 26 სამიტი ოფიციალურად გაიხსნა. შეხვედრას 28 წევრ სახელმწიფოს ლიდერი, 61 ქვეყნის მაღალჩინოსანი და 4000-მდე დელეგატი ესწრებოდა. უელსის ორდღიანი სამიტის მთავარ თემას უკრაინის კრიზისი წარმოადგენს. ჩრდილოატლანტიკური ალიანსის სამაულო გეგმები და მთავარი გზავნილები ჩვენს რეპორტაჟში. ნატოს უელსის სამიტს ნიუპორტი მასპინძლობს. პირველი შეხვედრა ოფიციალურად ალიანსის ლიდერმა გახსნა და მას ავღანეთში ISAF-ის მისიაში მონაწილე ქვეყნების წარმომადგენლები დაესწრნენ. ანდერს ფოგ რასმუსენმა მისასალმებელი სიტყვის დროს მისიაში მონაწილე სამხედროებს მადლობა გადაუხადა. შემდეგ კი დელეგატებს საბრძოლო მოქმედებების დროს დაღუპული ჯარისკაცების ხსოვნისთვის წუთიერი დუმილით პატივის მიგება სთხოვა. ნატო დღეს ყველაზე ძლიერ ორგანიზაციას წარმოადგენს და ასეც დარჩება. ეს კი თქვენი მამაცობის და გამოსტილების დამსახურებაა. გთხოვთ შემომიერთდეთ და წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ ყველა ჯარისკაც, რომლებიც მოვალეობის შესრულების დროს დაიღუპნენ და დაშავდნენ. რიგით 26-ე სამიტის მთავარი თემა უკრაინის კრიზისი, ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტი, ერახსა და ავღანეთში შექმნილი სიტუაცია იქნება. ასევე გადაწყდება სწრაფი რეაგირების ძალების შექმნის საკითხი, რომლის მიზანია ალიანსის ნებისმიერ წევრი ქვეყნის წინააღმდეგ სახიფათო ქმედებების შემთხვევაში რუსეთის შეკავება. მის მნიშვნელობაზე ალიანსის გენერალურმა მდივანმა სამიტის გახსნამდე ისაუბრა. უელსის სამიტი იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სამიტი ალიანსის ისტორიაში. ძალიან რთულ დროს აღმოჩნდით დიდი ცვლილებების წინაშე. რუსეთი თავს დაესხა უკრაინას. ერაყში კი ისლამისტები გააქტიურდნენ, რომლებმაც საშინელი დანაშაული ჩაიდინეს. აქ ჩვენ მივიღებთ სერიოზულ ზომებს, რომელიც გაამყარებს ჩვენს უსაფრთხოებას. რაც მთავარია, ჩვენ მზადყოფნის სამოქმედო გეგმას მივიღებთ, რომელიც ჩვენი საქმიანობის გაუმჯობესებისკენ არის მიმართული, რათა ვიმოქმედოთ სწრაფად და აუცილებლობის შემთხვევაში დავიცვათ ჩვენი მოკავშირეები. სამიტის პარალელურად რუსეთმა ნატო და ამერიკის შეერთებული შტატები გააფრთხილა უკრაინას ალიანსის წევრობა არ შესთავაზონ. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, ვაშინგტონმა ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებისთვის საკუთარი სურვილების თავზე მოხვევა უნდა შეწყვიტოს. ეს განცხადება სერგეი ლავროვმა მოსკოვში ევროსაბჭოს გენერალურ მდივანთა და ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტთან შეხვედრისას გააკეთა. ზუსტად იმ დროს, როდესაც ვეძებთ მიდგომებს, რომ დავიწყოთ კიევსა და მებრძოლებს შორის კონკრეტული პრობლემების გადაჭრა, მეორე ხარი, ანუ კიევი ითხოვს, რომ გაუქმდეს ეგრეთ წოდებული ბლოკ გარეშე სტატუსი და ქვეყანა ნატო შეუერთდეს. ბევრ ქვეყანას სურს, რომ უკრაინელმა ხალხმა გაიმარჯოს. ჩვენს ბევრ პარტნიორს, მათ შორის ყველაზე გავლენიანს ამერიკის შეერთებულ შტატებს კი სურს, რომ ნატომ გაიმარჯოს. უელსში მყოფმა უკრაინის პრეზიდენტმა კი განაცხადა, რომ ხვალიდან ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში ცეცხლ შეწყვეტს. პეტრე პოროშენკოს განმარტებით ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ ხვალ მინსკში დაგეგმილ შეხვედრაზე სამშვიდობო გეგმა დამტკიცდება. სამიტის გახსნამდე პოროშენკო მოლაპარაკება შეერთებული შტატების, საფრანგეთის, დიდი ბრიტანეთის და იტალიის ლიდერებთან გამართა. ხარებმა უკრაინის კრიზისიდან გამოსვლის გზებზე იმსჯელეს. უელსის სამიტს ალიანსის 28 წევრი ქვეყნის სახელმწიფოს ლიდერი, 60-ზე მეტი ქვეყნის მაღალჩინოსანი და 4000-მდე დელეგატი ესწრებოდა. მათ უსაფრთხოებაზე 10000-მდე სამართალდამცველი ზრუნავდა. შეხვედრას მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან მედიის 1500-მდე წარმომადგენელი აშუქებს. სამიტის პარალელურად ქალაქ ნიუპორტში საპროტესტო აქციები მიმდინარეობს. დემონსტრანტებმა ცენტრალურ ქუჩაზე მსვლელობა მოაწყეს ლოზუნგით „არა ომს“.